Sakalko samartlo megret zodebuli call centrebis sakmeze dakavebul 7-ve pirs aqveti ghonistiebis sakhit patimroba sheupharda akhla sasamartloshi imqopeba chveni jurnalisti romelsats pirdapir etershi chavtavt mogesalmebit rom gvitkhra ra gadaqvatileba miigo mosamartle Tiah Mariam Alexandre Iashulma randomime tsamis tsin miigo gadaqvatileba rom 7-ve braldebul sakhqveti ghonistiebis sakhit sheupardos patimroba manam de mosamartle daakhlobit 9:30 saatis ganmalobashi iqo satatpirot gasuli satatpirot gasulamde ki prokurorebma tsarmoadgines mtkitsebulebebi romlis saputzolzets prokurori fikrobs rom 7-ve pirtan dakavshirebit unda qopiliqo akhqveti ghonistiebis sakhit shepardebuli patimroba prokurori atskhadebda sasamartlo protsesse rom arsebobda 7-ve dakavebultan dakavshirebit mati mkhridan mimalvis an danashaulis gameorebis saptkhe შესაბამისად პროკურატურა ითხოვდა მათ მიმართ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენებას. Რა შეეხებათ ბრალდებულებს 7-ვე მათგანი აცხადებდა რომ ისინი ბრალს არ აღიარებდნენ დაცვის მხარე კი ითხოვდა მათთან დაკავშირებით გირაოს სახით აღკვეთი ღონისძიების სახით გირაოს შეფარდებას, რადგან დაკავებულების ნაწილის ადვოკატები აცხადებდნენ რომ მათი ქონების ნაწილი არის უკვე დაყადაღებული შესაბამისად ის საშიშროება რომ ისინი კვლავ გააგრძელებდნენ დანაშაულის დაკავებული რომელთან დაკავშირებითაც დღეს მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება 3 თებერვალს დააკავა პროკურატურამ მანამდე კი მათ დაკავებას წინ უძღოდა 1 თებერვალს ჩატარებული ჩხრეკა თბილისის სხვადასხვა ქუჩებში გამოძიებამ დაადგინა რომ დანაშაულებრივი ჯგუფი ქმნიდა სხვადასხვა კომპანიებს და უკვე ამ კომპანიების ბაზაზე ახორციელებდა ეგრეთ წოდებული call center-ების საქმესთან დაკავშირებულ საქმიანობას სასამართლოდან პირდაპირ ეთერში თათია მაყაშვილი საუბრობდა